მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო. აი ასე თემაზე იქნება ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. თქვენთვის გაშლება ლენორმანი. რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო. რა მოიჩქარის თქვენკენ, აბა ნახოთ. Taro gaishleba or variantat. Pirveli varianti. Darchit videos bolomde, miqoret mis minat sheileba tkveni qot is adamian, vizedats rezonirdeba es informatsia. Aba vnakhot. Tkveni otsnebebi, tkveni rtsmena, rom qvelaperi kargat ikneba, es zalyan kargia, ratkma unda, aseti rtsmenit unda viqot, isev esjobia vidre tsudi fikrebit, tsud fikrebshi chavizirot, kho? Tkveni fikrebi, tkveni otsneba, ya chans ak, vnakhot, ra moichkaris, ai, moichkaris kidevats tkvenken es. Ცხრიანი თასები, რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი, რაღაცა სიახლე. Მოიჩქარის დიდი სისრაფით, შეიძლება იყოს დაკავშირებული პიროვნებასთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული დაოჯახებასთან, შეიძლება იყოს დაკავშირებული უძრავი ქონების ყიდვასთან. Აბა ნახოთ. Მოდით განვიხილოთ როგორც პირადი ურთიერთობა, აბა თქვენი გზნობები ამ ადამიანის მიმართ, ნახოთ აბა. Თქვენი სივრცე უნდა გაასუფთავოთ ჯერ რაღაცა ნეგატივისაგან აუცილებლად იმისათვის, რომ შემოვიდეს აი ესეთი ძალიან ძალიან პოზიტიური, ძალიან კარგი ამბავი. Თქვენი სივრცე არის გასასუფთავებელი. Როგორ მოახდინოთ ეს? Სანთლის დაანთებით, მედიტაციებით, ლოცვით. გესმით? ლოცვით. Და აგრეთვე სწორი მიდგომებით, რაღაც კონკრეტული სიტუაციების მიმართ. Სწორი, პოზიტიური მიდგომებით. Aravitari depresia, aravitari nerviuloba. Vnakhot aba kidev ra moichkaris tkvenken, nakhet ra moichkaris tkvenken, shekhetet. Es aris bedinierebis arkani, es aris kvertkhebis tuzi. Kvertkhebis tuzi da shvidiani. Shvidiani es aris sruqopilebis, pirovnulis sruqopilebis arkani. Pirovnulis sruqopileba. Shemdeg თქვენ როგორ გრძნობთ ამ სიტუაციაში? Ну, სასწაული ინფორმაცია მოდის პირველი ვარიანტისთვის, აქ ჩანს დაოჯახება. Თქვენ დაოჯახდებით. Მოიჩქარის ეს ინფორმაცია თქვენთვის, ვინც ახლა მისმენთ. Აქ ჩანს 10-იანის თასები, ეს არის დაოჯახება, ჩაფიქრებული პირ კონკრეტული პიროვნება უკვე გიყურებთ თქვენ ამორჩეული ყავხართ მას როგორც მეორე ნახევარი და ის ელოდება შესაბამის მომენტს, რომ ეს გახაროთ. Ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა სასაული არგანები ამოდის, ბედნიერება. Აქ ჩანს 4-იანის არგანი, ეს არის სტაბილურობა, გაწონასწორებულობა, ჰარმონიზაცია. Მზის სხივები ანათებენ თქვენს ცხოვრებას, სამყაროს თანადგომა. Ра цалквеша დინებები ჩანს, აბა ვნახოთ, უარყოფითი ენერგიების სახით. Აბა ვნახოთ. Цалквеша დინებები არ ნამდვილად. Цалквеша დინებები კი არა და თქვენს ხელთ არის ბედნიერების გასაღები. Ნახეთ, ქვიანი რვიანი, რვი მონეტების რვიანი ჩანს აქ, თქვენი მონდომება. თქვენი მონდომება ამ სიტუაციაში და ნახეთ ხელში ეჭერთ, აი ამ თვირფას გასაღებს, რომელზედაც ბედნიერების აი კალცოა, საქორწილო კალცო მობმული. Ვიღაცა მოკლედ დაუჯახდება ძალიან მალე. თქვენი დაუჯახების პერსპექტივა. თქვენი დაუჯახების პერსპექტივა. Არა, პრინციპში უკვე გამორჩა კიდევაც დაუჯახების პერსპექტივა, ერთი წამით კარგად ავჩე ხო? თქვენი დაუჯახების პერსპექტივა. Aba vnakhot. Oi, ori arkani amovida. Ori arkani amovida da orive aris zalyan kargi bedinierebis momasavebeli.
Sul აწითლებულია ეს თქვენი გაშლა, ახლა ვისაც ეს ეხება, ეს სიტუაცია, უბრალოდ ერთადერთი, აი ეს ნეგატივი ამოვიდა, იმიტომ რომ ეს სივრცე თქვენი უნდა გაწმინდოთ რაღაცა ნეგატიური ენერგიებისგან. ისეთ რა არის, ვინც გაბეზრებთ თავს, ვისაც გინდათ რომ მაგალითად დაშორდეთ, მოიშორეთ, ხო? მოიშორეთ ეს აბეზარი ადამიანები და დაიწყეთ სუფთაფურცლიდან ცხოვრება. Იმიტომ რომ თქვენკენ მოიჩქარის ძალიან ძალიან კარგი ბედნიერება. Ეხლა მე მაინტერესებს, მოდით უცბად ესე კარიერა ბიზნესედაც გავშალოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ კარიერა ბიზნესის მიმართულები. დავამნახოთ კარიერა ბიზნესის მიმართულები, ამას ავიღებ, იმიტომ რომ ეს არის პირადი საკითხების სქემა. Cariera, business, finanțe, rugori, knebat, kventis, ramuic, caris. Cariera, business, finanțe, mimartule, vita, bavna hot. Ragaz, ahali, una șeitanot, ahali, cvilile, pebi, una șeitanot, kvens, cariera, și kvens, sakmianovași. Arar gamuric, hulirum, sam sahuru șeitualot. Arar gamuric. Ai nahet monet, ebis, pentaglebis, cvriani, atiani, ceas, pentaglebis, atiani, ești aris uzravikone, bisezena, ai zalent armate, uli argani, romeica, jertkven, aricit, da, jamas gimzadet, kven samharon. Agretui mi-a dat hratrom, atkvenișet stome, bis, gamo, ehla, aris, iseti periodi. Rom ai roit uian imkit, am șet stome, pskesmit, aserop tchilat gadat git nabici. Ptkilat gadat git. Da, nahat trisk zaze, trisk zazek argi informația. Argi informația, finanseptan da gav și rebit. Nahat rugurgi martlept tkwen, finansept și. Rugurgi martlept tkwen, hart kalbat oni ho. Როგორ გიმართლებთ? ახლა ეს რა არის? ეს არის რვიანის ხმლები. Რაღაც იცით რა არის? Ახლა გამართლება აქ არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ რაღაცა თქვენს საქმიანობასთან დაკავშირებით, რაღაცა დაბნეული ხართ. Არ იცით როგორ მოიქცეთ, რა მიმართულებას დაადგეთ. Აბა ნახოთ ეს კვანძი როგორ გაიხსნება და გამოსავალს როგორ ხედავს. Გამოსავალს როგორ ხედავს. Ქალის მხრიდან რაღაც ძალიან ისეთი დიპლომატიური, ძალიან ეშმაკური, ვიტყვენ, მახე ჩანს ქალის მხრიდან, დიპლომატიურ ეშმაკური მახე და ფრთხილად იყავით ამასთან დაკავშირებით. მომავალში თქვენი ფინანსები, თქვენი კარიერა, თქვენი ფინანსები, თქვენი კარიერა ჩანს ძალიან კმაყოფილება. Შეიძლება თქვენი პარტნიორიც კი იყოს ამ თქვენ საქმიანობაში, მაგრამ გირჩევთ რომ სამსახურეობრივ რომანს თავი არიდოთ, არ გირჩევთ. Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგათ და თითქოს ერთად გინდათ, რომ წამოიწყოთ რაღაცა საქმე. Აბა რამდენად გაამართლებს ეს საქმე, ნახოთ. Რამდენად გაამართლებს ეს საქმე, თქვენ წარმოიდგინეთ, ну რაღაცა პერიოდი იქნება ძალიან კარგად. Რვიანის თასები. Რვიანის თასები, ეს პიროვნება, ამ პიროვნებას გრძნობა გაუსწრება თქვენს მიმართ. Მე ვამბობ, ესე იგი სამსახურეობრივი რომანი ჩანს აქ. Პიროვნება, რომელსაც თქვენს მიმართ გრძნობა გაუჩნდება და თქვენს გადაწყვეტილებას ელოდება. Მაგრამ თქვენ პირადში ძალიან კარგი ინფორმაცია მოგივიდეთ. Და ნახოთ, აბა ზოგადად, ზოგადად, აი მომავალი როგორი მოიჩქარის თქვენკენ? Როგორი მომავალი მოიჩქარის თქვენგან? Ეს არის ცხრიანის კვერთხები. Იცით რა არის, როგორი სიტუაცია? Თქვენ თუ არ აქტიურეთ, თქვენ თუ არ განძრიეთ ხელი, ციდან ბედნიერება არ ჩამოვარდება. Რაღაც თქვენგან აქტივობა საჭირო, ძალიან ფრთხილი, ფრთხილი გონიურული ნაბიჯების გადადგმა საჭირო თქვენი მხრიდან და თქვენ გექნებათ აი ეს წარმატება. წარმატება, წარმატება. Და ნახოთ, როგორ ხედავთ მთლიანობაში თქვენ, როგორ ხედავთ პირველ ვარიანტელებს, როგორ ხედავთ და აი ნახეთ, როგორ ხედავთ გამარჯვებულს. გამარჯვებულს ყველა საკითხში. Უძრავი ქონება გინდათ, ფინანსები გინდათ, დაოჯახება გინდათ, კაცთან, მამაკაცთან, საკითხის მოგვარება, აი ყველაფერი. Ეს არის მომავალი, რომელიც არის ჰარმონიზირებული თქვენს ცხოვრებაში. Ეს არის პირველი ვარიანტის ინფორმაცია. Minda gachvenot.
აი ესე გამოიყურება ეს ინფორმაცია. კაროლის მეფით დამთავრდა, აი რო იყვენ ეს მოასწავებს ბედნიერებას თქვენს მომავალს, ნათელი მომავალი, აი ასე რომ ვთქვათ. Შემდეგ მეორე ვარიანტისთვის. Მეორე ვარიანტისთვის, აბა, რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო. Რასაც უკარს გიმზადებთ სამყარო მეორე ვარიანტისთვის. Როგორ ხედავს მეორე ვარიანტს? Აბა, ნახოთ, როგორ ხედავს. Ორი არკანია მოვიდა. Ნახეთ. Ნახეთ. Მეორე ვარიანტისთვის როგორი არკანებია მოვიდა? Თქვენ ხელთ არის აი რო იყვენ სადავეები. Სადავეები თქვენს ხელთ არის, თქვენი ბედი, თქვენი ხელით შეგიძლიათ გამოჩარხოთ. Და აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ნაბიჯებს მომავალში. სასწაული არ არის. ათიანის თასები ამოვიდა. აქაც ამოვიდა თქვენი დაოჯახება. ჩანს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გიყურებთ, რომელსაც ყავხართ შეგულებული, რომელიც გითვალთვალებთ, გათვალიერებთ, გაგვერდებათ, სურს თქვენთან, თქვენი ერთგული მეგობარია, თქვენ სადარაჯოზე დგას. შემდეგ ნახოთ, აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ. Ai nahet ampirovnebis grznobebi. Ratom ganitsdis es pirovneba ragatsas? Vianis tasebi. Ragatsas ganitsdis es pirovneba. Mas gonia ro tken ar giqvart, tken ar mogtsont da ganstebshia. Arunda tsasvla am urtiertobidan. Aba vnakhot misi grznobebi tkens mimart, aba vnakhot. Misi grznobebi tkens mimart, am adamians unda tkendan daojakheba. Aba vnakhot tkveni gznobebi mis mimart. Tkveni gznobebi mis mimart, ai. Tkvens gindat, magram ragatsa problema. Aba vnakhot is ragatsa problema ra aris. Is ragatsa problema ra aris. Es aris 6-ianis monetebi. Es aris 6-ianis monetebi. Da es nishnavs ragatsa madli, ragatsa energetikuli ragatsa sisavse. Energiebis sisavse. Ai am კონკრეტულ სიტუაციაში. Ეხლა ეს რო ყოფილიყო ფინანსურ თემაზე საუბარი, მაშინ ვიტყოდი რომ ფინანსური მიმართულებით ძალიან კარგად წაგებათ მეთქი ცხოვრება, მაგრამ ეს ეხება პირად საკითხებს. Ვნახოთ აბა რა ჩქარობს თქვენკენ. Რა ჩქარობს თქვენკენ. Ეს არის რვიანის ხმლების რვიანი. Rato ხართ ასეთ განცდებში, რაღაც ისეთ ჩიხში ხართ მოქცეული, თითქოს რომ არისით როგორ მოიქცეთ. Rato. Აბა ამ სიტუაციაში როგორ გრძნობთ თავს? თქვენ გონიათ რომ ეს ადამიანი გატყუებთ? Ნახეთ, თქვენ გონიათ რომ ეს ადამიანი გატყუებთ. Აბა ამ ადამიანის გულწრფელობა ვნახოთ. ამ ადამიანის გულწრფელობა, ნახეთ. მეტი რა გააკეთოს? ეს ადამიანი გულწრფელია. ეს არის სერიოზული პიროვნება. Da, არის ისე ახალგაზრდა რაღაცა პატარა ბიჭი, რომელსაც შეიძლება ადვილად რომ გაუნელდეს სიყვარული. Აი. Ეს ადამიანი სანდოა, სანდოა ეს ადამიანი. შეგიძლიათ ენდოთ. Კარგით, მოდით ნახოთ, ერთი წამით ამას გაჩვენებთ, სანამ გადავალ ფინანსებს ეს დავმალოთ, იმიტომ რომ არ გვინდა პროგრამაში შავი კარტები. Ესეც არ გვინდა. აი ნახეთ როგორ გამოიყურება თქვენი პროგრამა. მომავლის პროგრამა. შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ. ეს არის გამართლება პირად ურთიერთობაში, ძალიან ძალიან კარგი გამართლება. Ადამიანი, რომელსაც თქვენ გონია რომ მატყუარა და გატყუოთ და ასე შემდეგ, ეს სულაც არ არის ის მატყუარ ადამიანი, რომელიც თქვენ გონიათ. Ეს არის სერიოზული პიროვნება. Და შეგიძლიათ ენდოთ. Შემდეგ ახლა ვნახოთ აბა მეორე ვარიანტისთვის ფინანსები, კარიერული და სამსახურიობრივი საკითხები. Აბა ნახოთ. Რა მოიჩქარეს თქვენგან მომავლიდან?
ფინანსური თვალსაზრისით, როგორ ხედავს? Როგორ ხედავს? Ეს რა არის? Რაღაცა პრობლემა ჩანს. Ეს არის რვიანის კვერთხების რვიანი. Კვერთხების რვიანი. Იცით რაღაცა პრობლემა და თქვენ რაღაც გჭირდებათ მეტი ძალის ხმება, რომ გადალახოთ აი ეს პრობლემა. Თუმცა გადალახვადია, ნამდვილად შეგიძლიათ თუ გადალახოთ. Აბა ვნახოთ პერსპექტივა ამ პრობლემის გადალახვის, აი ნახეთ. Ამ პერსპექტივის ამ პრობლემის გადალახვის პერსპექტივა არის ასეთი. Გაძლიერებული ჩანხა, თქვენი ენერგია ჩანს აქ. Ეს არის კვერთხების ათიანი. Ან შეიძლება ამაკაცი დაგითქეთ გვერდით. Შეიძლება, იმიტომ რომ ზოგადად დათვის სიმბოლო არის მამაკაცი ტაროში, აი აქ ლენორმანში. Შემდეგ უფრო სწორად მამაკაცი სიმბოლოა დათვი. Ხო, შემდეგ ვნახოთ აბა როგორ ხედავს მომავალს. ზოგადად მომავალში თქვენ როგორ ხედავთ აბა? Ზოგადად მომავალში თქვენ როგორ ხედავთ? თქვენ ხართ ძალიან მიზანდასახული ადამიანი, რასაც იტყვით იმას ასრულებთ, ძალიან მტკიცე ნაბიჯები, ნაბიჯებს დგამთ და დარწმუნებული ხართ თქვენს თავში, თქვენი გადაწყვეტილების სისწორეში და აგრეთვე თქვენ გაქვთ ის ბერკეტები, ის სადავეები, რომელთაც თავისუფლად შეგიძლიათ, რომ აი მომავალი გაიკაფოთ. თავისუფლად შეგიძლიათ და ეს მომავალი არის ბედნიერების მომტანი და სინათლის მომტანი. Აი როგორც რო იტყვიან ხოლმე გვირაბის ბოლოს ნათელი რო გამოჩნდება, აი ესე. Ვნახოთ ახლა კიდევ რა დაგვრჩა, ახლა რა შეკითხვა. ახლა როგორ გხედავთ? Ახლა როგორ გხედავთ? ახლა ხართ რაღაცა დათრგუნული, რაღაცა ცოტა ვერ ხართ ხასიათზე, კი ბატონო, მაგრამ რაც თავარია, ეს წარსულში წავა, მაგრამ თქვენი მომავალი, თქვენს მომავალს კარგად ხედავს. Აი ამოდის აქ გზების გაყოფა, რაღაცა რაღაცა მიდის თქვენი ცხოვრებიდან, იცით? Აი რაღაც ფინანსური თვალსაზრისით თითქოს რაღაცა ძველი, რომელმაც არ გაამართლა და აი ეს განახლება უნდა მოახდინოთ ახლა აი ამ თქვენი საქმიანობის და ეს თქვენზეა დამოკიდებული. თქვენ შეგიძლიათ, აი თქვენ შეგიძლიათ ეს ახალი კრეატიული იდეები შეიტანოთ თქვენს საქმიანობაში და ვნახოთ ამ იდეების მერე როგორ ხედავთ თქვენ ტარო. Აი ნახეთ როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ იდეების მერე. გამარჯვებული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაც მამაკაცის თანადგომა ჩანს აქ. მამაკაცის თანადგომა ჩანს აქ. თქვენ გაძლიერებული ხართ მამაკაცით. მე ესე ვფიქრობ. იცით რა არის პრინციპში? პირად ცხოვრებაში ადამიანს რომ უმართლებს, ხო? ის ბედნიერება აისახება ფინანსურ სიტუაციაზედაც. ამიტომ აქ კიდევ ერთი საშიშროება, ხიბლში არ ჩავარდეთ, ეხლა უნდა შეინარჩუნოთ ეს, ხო? ეს ბედნიერება უნდა შეინარჩუნოთ ყველანაირად. აი ამ უარყოფი დარგანებს დავმალავ და აი ესენი შეგიძლიათ რომ დასკრინოთ და შეინახოთ როგორც პროგრამა თქვენთვის. დასკრინეთ და შეინახეთ. ამ პროგრამამ უნდა იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. კარგით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ და ლაიქეთ. ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, შემთთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მადლობთ, რომ მიყურებდით, რომ მისმენდით, ვინც ახლა გამოიწერეთ ტაროს არხი, მათაც დიდი დიდი მადლობა და ვისაც გამოწერილი აქვს ტაროს არხი, მათაც დიდი მადლობა. ანუ ჩემს გამომწერებსაც და ვინც ახლა იწერს, აი მათაც დიდი მადლობა. ჩვენ უფრო თანდათანობით ბევრნი ვიქნებით და ღმერთმა ხელი მოგვიმართოს ამ მუშაობაში. Ну, პრინციპში იცით რა არის, ჩვენ არ უნდა გავასერიოზულოთ ეს რაც თავარია. ჩავთვალოთ ისე, რომ თავი შევიქციეთ, ხო? ამიტომ რომ მაინც ჩვენ გვაქვს ჩვენი გონება, ჩვენი ინტუიცია, ყველაფერი, ხო? ინტუიცია, მესამე თვალი, ჰიპოფიზი, ბუნებამ ყველაფერი მოგცა ამისათვის, რომ სწორი ნაბიჯები გადავდგათ. და მთლიანად მაინც ტაროზე ნუ იქნებით დამოკიდებული. Ну, დაპროგრამდებით. Ну, მიიღეთ ეს რჩევა ტაროსგან, რაღაც რო ფრთხილად იყოთ და всё, მორჩა, მეტი არაფერი. ცხოვრებას ნუ ააგებთ თქვენ ტაროს ინფორმაციაზე. ყველას გვაქვს ჩვენი ცხოვრება და ჩვენ თვითონ ვქმნით ამ ცხოვრებას. ასე რომ, ჩემო კარგებო, დასასრულს მივახლო და ჩვენი ლენორმანის საჯარო გაშლა.
personalurat aros cartis gashlis msurveltatvis shegaxsenet chems telefonis numers 599577383. Vimeoreb 599577383. Damireket, damimesijet WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, sadats gnebat. Davtkvat tkventvis dro da saati da tkventvis gavshalot daro. Ho, aia se, minda gizurot jamtveloba, bedinereba, kargatqopna da khtvis parveloba konodet. Momoval shekhvedrat.